ლები საერთაშორისო ცენტრი კულტურის სამინისტროსთან ერთად ახალ სასტიპენდიო პროგრამას აცხადებს. ეს არის პროგრამა სახელოვნებო სასწავლებლების სტუდენტებისთვის. პროექტის ფარგლებში საზღვარგარეთ სამაგისტრო და სადოქტორო სწავლება დაფინანსდება. საკონკურსო პირობები დაინტერესებულ პირებს დღეს კულტურის მინისტრმა გააცნო. მსურველებს ხელოვნების და რესტავრაციის კონსერვაციის დარგში ექნებათ საშუალება რათა თავისი აპლიკაციები შეიტანონ ხელოვნების განათლების სამინისტროს ცენტრში და მიიღონ ფინანსური მხარდაჭერა სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამაში მონაწილეობის მისაღებად საზღვარგარეთ მინდა ყველას წარმატებები უსურვო. კონკურსი გამოცხადდა 1 ივნისს და გასტანს ვიდრე 30 ივნისის 7 საათამდე, ასე რომ დაინტერესებულ სტუდენტებს ველოდებით როგორც ჩვენს ელექტრონულ პორტალზე, ასევე პირად შეხვედრებზე განათლების საერთაშორისო ცენტრში. კომისიაში დაგვემატებიან დარგის სპეციალისტები, უშუალოდ ისინი მოახდენენ შეფასებას. 5 სტუდენტის დაფინანსებას შევძლებთ პირველ ნაკადზე. ბიუჯეტი არ არის კონკრეტულად განსაზღვრული, ამ 5 სტუდენტისთვის რაც იქნება საჭირო მათი მაგისტრატურის და დოქტორანტურის დასაფინანსებლად სრულიად გასწევს ხარჯებს განათლების საერთაშორისო ცენტრი.